Ცხოვრება ვარგუშინ გამოქვეყნებულ ოქტომბრის ინფლაციაში ტრანსპორტის ჯგუფის ფასები შემცირებული იყო წინასწართან შედარებით, რაც საწვავის გაიაფების დამსახურება. Და შედეგად ინფლაციაც ისე ძალიან არ დაჩქარდა. Საწვავი არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე გაიაფდა. Რამდენიმე დღით ადრე უფრო კონკრეტულად და თანაც გლობალური ბაზრის ტენდენციის და ლარის იმდროინდელი ტრაექტორიის საპირისპიროდ. Შედეგად მაშინვე გაგვიჩნდა საფუძვლიანი ეჭვი, რომ ამაში შესაძლოა მთავრობის ხელი ერია. Ვიკითხეთ კიდეც ნავთობ იმპორტი ორებთან რამდენად შეესაბამებოდა ეს ეჭვი სიმართლეს მით უმეტეს იმ პირობებში, როცა მთავრობის სხდომათა დარბაზიდან არაერთხელ მოგვისმენია საჯარო მოწოდება ნავთობ იმპორტიორების მისამართით, თუ რა უნდა ექნათ, საიდან რა საწვავი შემოიტანათ, რა ფასად გაეყიდათ, როგორ მოქცეულიყვნენ და ასე შემდეგ. Წინას არჩევლად გაიაფებულ ნავთობზე, უბრალოდ საწვავზე მთავრობის ზეწოლა კომპანიებმა მაშინ არ დაგვიდა სტურეს, თუმცა არჩევნების შემდეგ კვლავ გლობალური ბაზრის ტენდენციის საპირისპიროდ კვლავ გაძვირებული საწვავი რომელიც სავარაუდოდ უახლოს დღეებში კიდევ უფრო მეტად გაძვირდება, ამ ეჭვს კიდევ ერთხელ გვინძაფრებს, ან საერთოდაც შეიძლება ითქვას, რომ ადასტურებს კიდეც ვარაუდებს. Თამარ გეგენავამ უნდა გააგრძელოს თემა. Თამარ, რეალურად, როგორც ვარაუდობდით, ის რაც გაიაფდა არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე, ახლა ისევ ძვირდება, მაშინ როცა კვლავ არ იძლევა ბაზრის გლობალური კონიუნქტურა ამის განსაკუთრებულად გამოკვეთილ საფუძველს. Რატომ, რას ამბობენ ამჯერად ნავთობ იმპორტიორები? Დავიწყოთ იმით, რომ არჩევნების შემდეგ, როგორც მოსალოდნელი იყო, საწვავის ფასმა ზრდა დაიწყო და მეტი ზრდის მოლოდინიც გაჩნდა. Არადა იმპორტიორებმა საწვავი წინასაარჩევნოდ ერთბაშად და ერთდროულად გააიაფეს, მაშინ როცა გლობალური ბაზარი გაიაფების ნიშნებს არ იძლეოდა. Რითაც გაჩნდა ეჭვი, რომ ამ ერთდროულ გაიაფებაში ხელისუფლების ხელი ერია. Არჩევნების შემდეგი ტენდენცია ამ ეჭვს კიდევ უფრო აძლიერებს. Ამ მომენტისთვის თითქმის ყველა ტიპის საწვავის ფასი უკვე გააზრდილია ხუთი თეთრით, მხოლოდ ვისოლის ბრენდირებულ ქსელში და არის მოლოდინი, რომ მალევე ანალოგიურად მოექცევიან სხვა ბრენდირებული ქსელებიც. ნავთობ იმპორტიორთა კავშირში გვარწმუნებენ, რომ ეს არ იქნება მკვეთრიც და თუმცა გლობალური რყევების ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნების. Ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენების ანუ კონფლიქტის ფონზე ხუთი თეთრის ფარგლებში გაძვირება ნებისმიერ შემთხვევაში მოსალოდნელია. შესაბამისად, თუკი ოქტომბრის ინფლაციაში საწვავის გაიაფება ტრანსპორტის ჯგუფის ფასები შეამცირა, ნოემბერში პირიქით ეფექტს მივიღებთ. Სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციიდანაც ირკვევა, რომ საწვავის შესყიდვა ნოემბრის თვეში ოქტომბერთან შედარებით მთავრობასაც გაუძვირდა თითქმის ყველა ტიპის საწვავზე დაახლოებით 9 თეთრით. Მოდით ახლა გავაანალიზოთ, როგორი ტენდენცია ჰქონდა საწვავის ფასებს არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე, უშუალოდ არჩევნების პერიოდში და მას შემდეგ. Საწვავის ფასებთან დაკავშირებით ბაზარზე ცოტა არ იყოს უცნაური ვითარება ჰქონდა. არჩევნებამდე ერთი თვით ადრე ნავთობის გლობალური ფასების და ლარის კურსის გათვალისწინებით ნავთობ იმპორტიორ კომპანიებს საწვავის გაიაფება შეეძლოთ. თუმცა მაშინ ეს არ გააკეთეს, სამაგიეროდ გაიაფება დაიწყეს არჩევნების მოახლოებასთან ერთად და საბოლოოდ მოკლევადიანი ფასის კლება ზუსტად არჩევნების კვირას მივიღეთ. ასე მაგალითად, ერთ-ერთ ბრენდირებულ სადგურზე საწვავის ფასი საარჩევნო კვირაში მხოლოდ 7 თეთრით შემცირდა. Არჩევნებიდან 10 დღის თავზე კი საწვავი კვლავ ძვირდება, რასაც ასოციაცია ტრადიციულად გლობალური ბაზრის ტენდენციით ხსნის. დიდი ბიჯებით არ გაიზრდება, მაგრამ რყევები იქნება. ჩვენ არჩევნები ჰქონდა. საკმაოდ, ესე ვთქვათ, ისეთი მოვლენა ქვეყანაში. ძალიან ბევრი ადამიანი იყო აჟიტირებული. იყო და არის. Ამიტომ არავინ არაფერი არ ვიცით. Როგორ სად, იმიტომ რომ ჩვენ ხო ჩვენი არა გვაქვს პროდუქტი. Როგორ მომწოდებელი ქვეყნები, როგორ იმოქმედებს? Როგორი იქნება მომწოდებელი სანავთობო ქვეყნების ფასები? ამას დაემთხვა, რომ ორ დღეში ამერიკის არჩევნებია. Არც თუ ისე დიდი ცვალებადობებია თქვათ სანავთობო ბაზრებზე მსოფლიოში. Მე მხედველობაში მაქვს ნედლი ნავთობის, ესე ვთქვათ, ფასები. Და რა შეეხება ახლა ნავთობის გლობალურ ბაზარს, ანალიტიკოსების თქმით, ბოლო თვეების განმავლობაში მიუხედავად მცირე მერყეობისა, ნავთობზე ფასების კლების ტენდენციაა ზოგადად. ამას კი თავის მხრივ რამდენიმე ფაქტორი განაპირობებს. ერთი ეს არის მოთხოვნის შესუსტება, რომელიც განპირობებულია ჩინეთის მხრიდან. აღმოსავლეთის კონფლიქტი ასევე რჩება ფაქტორად, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ კონფლიქტი შემოსაზღვრულია, შეიძლება ასეც ითქვას, და თავდასხმები არ ხორციელდება ნავთობის ინფრასტრუქტურაზე, ნედლი ნავთობის ღირებულება
ხდება დრამატულად ამ ფონზე არ იზრდება, თუმცა კონფლიქტი რა თქმა უნდა აქტიურია და ნებისმიერი ესკალაცია იწვევს რყევას. Ამ მომენტისთვის ბრენტის ტიპის ნავთობის ღირებულება $75 ფარგლებში მერყეობს და საქართველოში იმპორტიორები საწვავს აძვირებენ. Ეს მაშინ როცა წინა საარჩევნოთ საერთაშორისო ბაზარზე ბრენტის ტიპის ნავთობის ფასი ბარელზე $79 ხდებოდა. Ლარსაც გაუფასურების ტენდენცია ჰქონდა და ამ მოცემულობითაც იმპორტიორებმა საწვავი დიდი ალბათობით მთავრობის მითითებით სწორედ წინა საარჩევნოთ გააიაფეს. Ბოლოსების განმავლობაში ნავთობის ბირჟაზე ზოგადად ქვევის ტენდენცია, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს მაინც რაღაც მცირე ვოლატილობა გარკვეული მიზეზების გამო, თუმცა ფუნდამენტური ფაქტორები, რაც არის ზოგადად მოთხოვნა ამ ეტაპზე, არის სუსტი და ეს განაპირობებს ამ ქვევის ტენდენციას. მოთხოვნის ნაწილში ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე არის ჩინეთის ფაქტორი, რომელიც ნავთობის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მომხმარებელია და ჩინეთში არის მეორე წელია ეკონომიკის ერთგვარი კრიზისი, რის გამოც ნავთობის მოხმარება და ზოგადად აქტივობა იმდენად სწრაფად ვერ იზრდება, რამდენადაც ეს ინვესტორებისთვის ან ტრეიდერებისთვის იქნებოდა სასურველი. Რამდენად გაძვირდება წინა საარჩევნოდ გაიაფებული საწვავი არჩევნების შემდეგ, ამას უახლოეს დღეებში ტაბლოებზე ვიხილავთ. აქვე ისიც გასათვალისწინებელია, რომ თუ ლარმა გაუფასურება გააგრძელა, ეს კიდევ დამატებითი მიზეზი გახდება საწვავის იმპორტიორებისთვის, რომ ფასები გაზარდონ. ახლა კვლავ ანა ცხოვრებოვას უნდა დავუბრუნდე, რომელიც ახლა სტუმართან ერთად შემოგვერდება. Მადლობა თამარ, თამარ გეგენავამ გაგვაცნო თუ როგორი ტენდენციებია საწვავის ბაზარზე არჩევნების შემდეგ და ახლა გავაგრძელებთ საუბარს იმაზე თუ როგორი ტენდენციებია ბიზნესში და როგორი ცვლება ბიზნეს გარემო და არა მხოლოდ ამაზე არჩევნების შემდეგ. სტუმარი უნდა შემოგვიერთდეს არაერთ თემაზე სასაუბრო და აიეტი გუგავა, ალიანს ჯგუფი ჰოლდინგის და ბიეს დამფუძნებელი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვიდრე სხვა თემებზე გადავალ, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რაც უნდა ვისაუბროთ დღეს, თუმცა არ შემიძლია არ გკითხოთ, როგორია თქვენი აღქმა ბიზნეს გარემოსი არჩევნების შემდეგ ან მოლოდინები როგორ შეიძლება. Უფრო მეც ველოდი, რა თქმა უნდა, ველოდი, რომ ოპოზიცია გაიმარჯვებდა და გაიხსნებოდა უფრო ეკონომიკა, რაც აქამდე იყო ძალიან, ასე ვთქვათ, შეზღუდული, ვინაიდან ჩვენი ქვეყანა გაცილებით მეტი შესაძლებლობების ქვეყანაა და ეკონომიკას აქვს ძალიან ბევრი შესაძლებლობები, რაც ბოლო 12 წელიწადი, რა ვიცი, იყო ძალიან შეზღუდული და პირდაპირ შემიძლია თქვა და ველი რომ სიმართლე გაიმარჯვებს და ქვეყანას ექნება საშუალება, რომ სპეციფიური დარგები განავითაროს, რომელიც ქვეყანას ნახტომისებურად განავითარებს უახლოეს 10 წელიწადში და შეგვიძლია აღმოსავლეთ ევროპის ბევრ ქვეყანას დავეციოთ, ეს შესაძლებლობები დღეს არის მინავლებული და ამიტომაც ჩვენ გვაქვს პლატფორმა, რაც უნდა ვახსენო, ასე ვთქვათ, რომელიც გულისხმობს, რომ იმ დარგებს, რომელსაც დღემდე განვითარების დიდი შესაძლებლობები აქვს, მაგრამ გაჩერებული იყო სხვადასხვა მიზეზების გამო, ხელს შევუწყობთ. ეს იქნება სოფლის მეურნეობა თუ სხვა დარგები, რომელიც ქვეყანას სჭირდება. Და ამისათვის ჩვენ გავაკეთეთ პლატფორმა, რომელიც იმ დარგობრივ ასოციაციებს გააწევრიანებს, ასევე გააწევრიანებს სტუდენტებს და ახალგაზრდა პროფესიონალებს, რომელთა უმრავლესობა ქვეყნიდან წასვლაზე ფიქრობს, განათლებაზე და ასე შემდეგ. დღეს ახალგაზრდა სტუდენტი, რომ უნივერსიტეტს ამთავრებს, მეგობრების იმედზეა, რომ დასაქმდეს. Და ჩვენ ვაძლევთ საშუალებას, რომ ასოციაციაში მრავალ დარგის პროფესიონალს შეხვდეს და გაცილებით მეტი არჩევანი აქვს. ეს ახალი ასოციაცია და ეს არის პლატფორმა, რომელიც ასოციაციებს აერთიანებს და წარმოვიდგინოთ მეყველეთა ასოციაცია. საქართველოს ყველი ითვლება 60 სახეობის ყველი გვაქვს და 300 ქვესახეობა. ამ დროს ჩვენი მეყველეთა ასოციაცია ეხმარება ფრანგებს, იტალიელებს, სომხებს, რომ ასწავლოს ქართული ყველის ამყვანის ტექნოლოგიები, ისინი ფულს აკეთებენ საქართველოს ნოლი რჩება. აგერ ბელორუსა აქვს 800 მილიონის ექსპორტი ყველის და საქართველო, რომელიც არის ყველის სამშობლო და ეს მალე დამტკიცდება, გვაქვს ნოლი შემოსავალი. ზელანდია აგერ არის ავსტრალიის იქით სოფლიოს ლოჯისტიკური და ტრანსპორტის ძალიან ძვირი ხარჯებით მდებარე რეგიონში, აქვს 1.5 მილიარდი და ნუ ლიდერია. რატო არ ვითარდება?
საჭიროა ასოციაციას დაეხმაროთ, საჭიროა მთავრობა ჩაერთოს ამისთვის ჩვენ რა თქმა უნდა ჩაერთვებით. Ასევე არის ფუტკრეთა მეტაფლეთა ასოციაცია, ქართული თაფლი არის მსოფლიოში უძველესი. Ori უდიდესი ოპერატესობა ქართულ ფუტკრეთას. Თქვენს ასოციაციას თუ პლატფორმას რა ქვია ამ შემთხვევაში? Დავარქვით სპეციალურად ახალგაზრდა მენტორთა, რომლებიც არიან ბიზნესმენები და პროფესიონალები დარგის და ახალგაზრდა მილიონერთა ასოციაცია. Ანუ ყველა ახალგაზრდას ვპირდებით, რომ 18 წლის ასაკში თუ ჩვენ ასოციაციაში გაწევრიანდება, 30 წლის ასაკში უკვე მილიონერი იქნება. Საშენო დაპირებას გავს. Არა, ნუ ახლა 12 წლისას ვპირდებით, 4 წელს არ ვპირდებით ნამდვილად. Კასაგი. Რა წარმოგიდგენთ, აი ქართული ფუტკარი, ახლა ყველაზე სატკივარი უნდა აღნიშნო. Ქართული ფუტკარი ყველაზე გრძელი ნესტარი აქვს და უფრო მდიდარი თაფლია ვიდრე მსოფლიოში ყველა ქვეყნის თაფს. Ასევე ნაკლები ფრენა უწევს, ვინაიდან ყველა ყვავილიდან იღებს ნექტარს. Და ამ დროს ნოლი გვაქვს ექსპორტი თაფლის და საქართველოს თავდაცვის სამინისტრო მთავრობის დაკვეთით ყიდულობს 100 მილიონით თაფს რუსეთიდან. ყველა მხო ვიცით, რომ ეს თაფლი კი არ იქნება, არის შაქარი და რაღაცა, ნუ და პლუს ეს შეიძლება თავდაცვის სამინისტროს ჯარისკაცებისთვის ტექნოლოგიური იარაღი იყოს, რომ საერთოდ წამლავს რა ჯარს რეალურად. შეგვიძლია შევამოწმოთ და დავინახავთ შედეგებს. Არის ასევე მაგალითად ფერეიდნელები, რომლებიც ცდილობენ საქართველოში უკვე წლებია დაბრუნებას. 400 წელი ფერეიდნელები ყველაზე ეკონომიკურად ძლიერი ხალხია ირანში და ერთი დანაშაული არ მომხდარა. Ამ დროს ჩვენი მთავრობა უარსებობდა. როდესაც პრემიერ-მინისტრს პირადად შევხვდი, უთხარი, რომ გაეროდან და სხვადასხვა ორგანიზაციებიდან ბიზნესი მოიზიდავთ ამათ განსათავსებლად, ახლა ეთნიკურად ქართველები დაურჩით 1.200.000, ჩვენი მთავრობა ყველაფერი გააკეთა, რომ ქვეყნიდან წავიდეს ყველაზე ინტელექტუალური. Ანუ ამბობთ, რომ დააბრუნა საქართველოს. ყველა ეს იგივე ქალები ევროპაში რო არიან, იგივე ხელფასით შეგვიძლია აქ დავასაქმოთ, ტრენინგი ჩაუტაროთ და ნუ ეს ონიზებები პლატფორმის ქვეშ გვინდა გავაკეთოთ. ვინაიდან თავრობას ემიგრაციაში მყოფმა ქართველებმა ზირთად ხელისუფლების საწინააღმდეგოდ, მოქმედი ხელისუფლების საწინააღმდეგოდ მისცეს ხმა და ეს ჩვენ აშკარად შედეგებმა, რამდენად ვფიქრობთ, რომ ეს შეიძლება მოქმედი ხელისუფლების ინტერესებში იყოს? განვითარებულ ქვეყნებში საშუალო კლასი არის 70%. შეძლებულია, განათლებულია, მას ვერც კარტოფილით მოისყიდი და ვერც იაფასიანი დაპირებებით. Ჩვენ საქართველოში ყავს 30%-ზე ნაკლები საშუალო კლასი, 60%-ზე მეტია ღარიბი ფენა. ჩვენი მიზანია, რომ საშუალო კლასი აუწიოთ 60%-ამდე უახლოეს 12 წელიწადში. Და ამისათვის ბიზნესს უქმნის შესაძლებლობებს იმ დარგების წარმოჩენით და გაპიარებით, სადაც მათ შეუძლიათ ფული გააკეთონ და დივერსიფიცირება გააკეთონ. ახალგაზრდებს ვაძლევთ შესაძლებლობას დამწყებ დარგებში, სადაც არავინ არ არის სერიოზული მოთამაშე, გახდნენ მნიშვნელოვანი მოთამაშეები და მენტორობით ეხმარებით თუ სხვა მეთოდით დაფინანსების მოძიებაში ეხმარებით? ჩვენი ასოციაციის ძირითადი ფუნქცია იქნება ამ ჩვენი პლატფორმის, უფრო სწორად ასოციაცია, მაგრამ პლატფორმა რეალურად, რომ წევრი ასოციაციები გავზარდოთ. Თუ თაფლს აქვს 0 ექსპორტი და გახდება 200 მილიონი, რა თქმა უნდა, ბევრი ბიზნესი ისარგებლებს, ახალგაზრდები დასაქმდებიან, შემოსავალი გაეზრდებათ, ბიუჯეტში მეტი ფული შემოვა. Იგივე ყველზე, იგივე ხელოვნური ინტელექტის ასოციაცია, რომელიც სოფლიოში მთელი სოფლიო ანვითარებს და საქართველოს. Ანუ სხვადასხვა ასოციაციებს გაერთიანებს დაახლოებით ასეთი მოდელი არსებობს. თუმცა მეორე მხრივ, აი პერსპექტივა როგორია ამ ყველაფრის? ძალიან კარგია, რასაც ამბობთ, თაფლის ექსპორტის ზრდა, რომლისთვისაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ გვქონდა ლაბორატორია, პრობლემა იყო ევროკავშირში, ევროკავშირის ბაზარზე გატანა და ამ მხრივათვისება, იგივე ყველის ნაწილშიც გვქონდა პრობლემები, ან სულ გვაქვს პრობლემები, რომელიც ქართულ პროდუქტს მაგალითად ევროკავშირის ბაზარზე თავის დამკვიდრებაში ხელს უშლის და მიუხედავად იმისა, რომ DCFTA ძალიან დიდი ხნის წინ მივაღწიეთ როგორც ერთ-ერთი დიდი მიღწევა ამ ქვეყნის ვიზა ლიბერალიზაციასთან ერთად, ფაქტია, რომ ვერ ვითვისებთ ამ შესაძლებლობას. აი, როგორ გესახება და ამ ნაწილის გადაჭრა? ამისათვის აუცილებელია ამ ასოციაციებს, რომლებიც ყველა ცალცალკე არის პატარა ასოციაცია, მათ არა აქვთ არც პიარის რესურსი, არც გრანტის მოძიების და ასე შემდეგ,
ჩვენი პლატფორმა, რომელიც ყველა ამ ასოციაციას მოუზიდავს ტექნიკურ ფინანსურ გრანტებს, ხელისუფლებას თუ ვინც არ უნდა იყოს თავრობაში ჩვენთვის სულ ერთია. Tu საქმეს არ გააკეთებს, ჩვენ უნდა გავაკეთოთ, როგორც იტყვიან. Tu ევროკავშირის საწინააღმდეგო რიტორიკა გაგერძელდება ამ შემთხვევაში. Ნელ-ნელა იქამდეც მივალ, თუ ჩვენ ავწიეთ მოსახლეობის საშუალო კლასის რაოდენობა 70%-ზე ქვეყნის მოსახლეობასთან, უკვე თავრობას ფაქტიურად ვერც მოატყუებს. Დღეს არის მოტყუებული ადამიანები და ნუ ყალბებული რაღაც სტატისტიკით შეგროვილი წინასწარ განსაზღვრული მაგათ სტატისტიკა ჰქონდათ დათვლილი რუსეთის მოქალაქეები, მათი პირადობები და ასე შემდეგ. Აქ როდესაც 70% მოსახლეობის იქნება, ის წინასწარ უკვე იცის ამ 70%-მა, რომ ვის აძლევს ხმას და ნუ აღარ მოხდება. Ანუ ჩვენ ორდით საქმეს გავაკეთეთ. ერთი საქართველოს და პოზიციონირდება როგორც დივერსიფიცირებული ეკონომიკა. Დღეს ბევრი დარგებია ჩამორჩენილი, ახლა არ მინდა. Რამდენ ხნიან პერსპექტივაში ვარაუდობთ? 4-დან 12 წელიწადში უკვე შედეგები ექნება, ანუ რიგ ასოციაციებს, დღეს 15 ასოციაციას დამუშავებთ, 2-3 წელიწადში უკვე შემოსავლები დაეწყებათ ექსპორტიდან. დასაქმებაც წამოვა მთავრობასთან ლობირებით, მათ რეგულაციებსაც გაუმჯობესებთ. ხალხი არ წავა ტაქსისტებად თბილისში და ქალაქებში და ან ევროპაში მუშებად, რომელსაც სოფელში კომფორტულად არის თავის ქვეყანაში, შეუძლია გაცილებით მეტი ფული აკეთოს, ხო? დღეს ქართული თაფლი როგორც ღვინო დაპოზიციონირდა, სულ რაღაც 20 წელიწადში ქართული ღვინო დაპოზიციონირდა მეოთხე თუ მეხუთეა თითო გაყიდულ ბოთლზე. როდესაც, ну, 100 წელი მოწყვეტილი ვიყავით სოფლიო ბაზარს, ხო? იგივე შეიძლება. წარმოებით, ვინც ამას ახერხებენ, ძალიან იშვიათები არიან მიუხედავად ამისა, რომ საექსპორტო ბაზრებს სწორად რომ ითვისებენ. ყავს ძალიან ბევრი მეწარმე გლეხი, ეგრეთ წოდებული, რომელიც ყავს სახელმწიფო სუბსიდიის იმედად არის. უნდა, აი ზუსტად სწორია, ჩვენ უნდა დავა ტრეინინგოთ, შევქნათ პროგრამები, სამწლიანი გეგმა, როდესაც დარგი შეხედვა განვითარდება ამ ასოციაციასთან, მოუზიდავთ რესურსებს და თავარი დამოუწოდეთ ახლა მე ჩემი სექტორი შეძლებს თავისი წავიდეს წინ თავრობის რიტორიკის და პოლიტიკის და რაც თავარია საქართველოს უნდა დაინახოს თავის როლი ახლა მახსოვს მეორე შეხვედრა რო იყო ბიზნესმენების პირველ შეხვედრაზე ივანიშვილს არ ულაპარაკეა თუ გახსოვთ შორეულ 2012 წელს შერატონში პირდაპირ გითხარი რომ მე მყავს ამერიკელი პარტნიორი საქართველოს თავრობამ პირველი სუვერენული რეიტინგი ჩემი კომპანიის დიდი ძალისხმევი ზურაჟვანიასთან გააკეთა და უთხარი რომ საქართველოს გაუკეთებთ უფასოდ საინვესტიციო რეიტინგის ამაღლების სტრატეგიულ გეგმას. ჩემს მიერ ადგა სარა ვილიამსი, რომელიც ამერიკის საოჭო პალატას წარმოადგენდა, თქვა რომ აიეტის ვეთანხმებით გჯერა გვინდა გავაკეთოთ. არაფერი არ გააკეთებულა, ხო? საქართველოს იხდის ყოველ წელს ასობით მილიონობით დოლარი გადის ქვეყნიდან, იმიტომ რომ სუვერენული რეიტინგი გვაქვს დაბალი. Ჩვენ აქეთკენ უნდა წავიდეთ. ქვეყანამ იგივე ამ დარგების დივერსიფიცირებით, ცოტა მაკროეკონომიკა სხვანაირად უნდა შეხედოს. არ უნდა იყოს დამოკიდებული რაღაც ტურიზმზე, რაც ძველმა მთავრობამ დატოვა, იმის მერე დიდი არაფერი არ გააკეთებულა რეალურად, ხო? ქვეყანამ უნდა თქვას, ჩვენ გვინდა 10 წელიწადში აღმოსავლეთ ევროპას გავასწროთ. 15-20 წელიწადში უკვე წავიდეთ იქისკენ, რომ ერთ სულ მოსახლეზე შემოსავლებით საქართველოს იყოს სოფლიოში ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანა და ჩვენ შეგვიძლია დავამტკიცოთ, რომ საქართველოს აქვს უზარმაზარი პოტენციალი, ვინაიდან და პატარა ქვეყანაა. მაგრამ ამისათვის საჭიროა ბევრი რამ. პირველ რიგში სტუდენტების და ახალგაზრდობის გაჩერება საქართველოში, მათთვის კარგი სამსახურების მიცემა, უნივერსიტეტის განათლებასთან ერთად მათ უნდა დაემატოთ on job training, როგორც ეძახიან. სამსახურში პარალელურად და ის დარგები უნდა განისაზღვროს და საზოგადოება, ბიზნესი და მთავრობა უნდა დაინტერესდეს, რომ ამ დარგებს დაეხმაროს, ვინაიდან თქვენ გაქვთ მოლოდინი რომ მოახლოს წლების განმავლობაში მთავრობა იქნება ისეთი კომპლექტაციის, რომ ამას ხელს შეუწყოს? ჩვენ მთავრობის იმედი დიდად არ გვაქვს, ვინაიდან ბიზნესი და ეს ჩვენი ქვეყანაა და ბიზნესი თუ გავერთიანდებით, შეგვიძლია მსოფლიო ბანკს, აზიის განვითარების ბანკს, სხვადასხვა ბანკებს და ამ ბლატ კარგად განწყობილი ბონუსს ესეც არის. რა თქმა უნდა, ხო, მთავრობა არასოდეს არ არის, მთავრობა არის ყოველთვის 4 წლიან ხედვაზე. მას უნდა ასე ვთქვათ, მაგრამ მისი ამორჩეველი შეუფუთოს რაღაცა 4 წელი გაძლოს მერე კიდე და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ ორიენტირებული მომავალ 12 წელიწადზე.
გვინდა იდეალურ შემთხვევაში რომ საქართველოს იყოს რეგიონის ფინანსური ცენტრი, რაც გამოიწვევს ყველაზე იაფი ფული იქნება საქართველოსში, ყველა აქ ჩამოვა ფინანსური რესურსებისთვის, კომერციული საბანკო სერვისი არის ორიენტირებული მარტო საქართველოს მოსახლეობაზე და ჩვენს სამინისტროს საბანკო სერვისს და ჩვენს ბირჟას შეიძლება 600 მილიონი მოსახლეობას 15-20 ქვეყანაში რაც საქართველოს ირგვლივ მოემსახუროს. Შესაბამისად, ის დარგები, რომლებიც დღემდე არ ვითარდებოდა, განვითარდება. Ანუ ამისათვის არის ეს პლატფორმა, რომ ქვე პატარა ასოციაციები, რომლებიც ლობირებთ ვერცხთავრობასთან ვერ ატანენ, იმიტომ რომ ელემენტარული ინგლისური არიციან, ბევრმა ტრენინგი არ აქვთ, ასე ვთქვათ. Და ამ შემდეგ ამ პლატფორმის მიხედვით შეიკრება ბიზნესმენები, საბჭო, რომელიც გადაწყვეტას რა არის ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ამ სერიოზულ დიდ ინსტიტუტებთანაც. Gaivlis consultațias, gaaketebs gegmas, pohedavt 12 წელია კაპიტალური ბაზარი არ განვითარდა. Არის რაღაც მიკნავებული, როდესაც საქართველოს აქვს უზარმაზარი პოტენციალი. Ანუ განვითარება ვერ ავითარებს კრედიტო სექტორის ჯერია რომ არც უნდა განავითაროს, იმიტომ არ არის კომპეტენტური, პლუს მე პირდაპირ ვეტყვი, რომ არა აქვს ინტერესი, ვინაიდან ჩვენ რამოდენიმე ფორუმი მოვაწყვეთ, სადაც მე პანელზე პირადად ვიყავ, ჩემმა კომპანიამ თუ გასწოთ ბიამ, 2017-18 წლებში მოვაწყვეთ ფორუმი, პანელზე მეჯდა მსოფლიო ბანკის დირექტორი, ბრუნო ბალმარა IBRD-ის დირექტორი, AFS-ის დირექტორი და სამივემ აღნიშნეს, რომ საქართველოს უნდა იყოს კვირიკაშვილი და ქომსიშვილი გვეჯდა პირდაპირ პირველ რიგში. იმის მერე არაფერი არ გაკეთებულა, რამდენი ფინანსთა მინისტრი და პრემიერ-მინისტრები გამოიცვალნენ. Ამიტომ ეს ბიზნესმა ჩვენს ხელში უნდა ავიღოთ. Კი ბატონო. სხვანაირად არ გამოვა ამ ბიუროკრატების იმედი ნამდვილად არ მაქვს. ამიტომებს გისურვებთ მაშინ სამწუხაროდ მეც ვეღარ ვაგრძელებთ დროის დეფიციტის გამო, თუმცა დარწმუნებული ვარ დაუბრუნდებით ამ თემას, მით უმეტეს თუ წინსვლა და კარგი ნაბიჯები გექნებათ ამ მიმართულებით. Მადლობა რომ გვესაუბრეთ საინტერესო მიმართულებაზე და გაგვიზიარეთ შეფასებები. აი ეს კუგა ვალენს ჯგუფი ჰოლდინგის და BS დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი, საუბრობდით ახალ პლატფორმაზე, რომელმაც უნდა შეუწყოს ხელი ბიზნესის განვითარებას. ყოველ შემთხვევაში ასე შეერა ჩვენ სტუმარს და იმედი ასეც იქნება და უნდა გავაგრძელოთ საუბარი საფინანსო ბაზარზე, უფრო სწორად იმაზე თუ რამდენად დიდია დავალიანება თითოეული მოქალაქის საქართველოში და ანზორ ტუსაშვილმა უნდა გავაგრძელოს ეს თემა გისმენთაც. ქვეყანაში ყოველ მეორე ადამიანს ფინანსური ვალდებულება აქვს ბანკის ან სხვა ტიპის ფინანსური ინსტიტუტის წინაშე. კრედიტ ინფოს თანახმად სექტემბერში ბანკის მიკროსაფინანსო თუ სესხის გამცემის სხვა სუბიექტის ვალი 1,930,000 ადამიანს უფიქსირდება. ეროვნული ბანკის თანახმად კი კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელი წელს სექტემბერში წინა თვესთან შედარებით 1,690 მილიონი ლარით, ანუ თითქმის 3%-ით გაიზარდა და 59 მილიარდ ლარს გადააჭარბა. აქედან 35 მილიარდი ლარი კომერციულ ბანკებს მსხვილ საშუალო და მცირე ბიზნესზე აქვთ გაცემული. რაც შეეხება ფიზიკურ პირებზე გაცემულ კრედიტებს, მათ ჯამურად 24 მილიარდი სესხი აქვთ აღებული. ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით დაკრედიტების ტემპი ზრდას ინარჩუნებს. სექტემბერში სესხები წლიურად თითქმის 19%-ით იყო გაზრდილი გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით. ეროვნული ვალუტით დაკრედიტება კიდევ უფრო მეტად 23%-ით იყო გაზრდილი. მთავრობა ყოველთვე გვიმეორებს, რომ ეკონომიკური ზრდა მოსახლეობის ცხოვრების ხარისხს აუმჯობესებს. Თუმცა დაკრედიტების ტემპის დაჩქარება და მოსახლეობის ვალიანობის ზრდა ეკონომიკასთან შეფარდებაში მთლად სახარბიელო ტენდენცია ვერ არის. ფიზიკურ პირებზე გაცემული სესხების მიზნობრიობასაც თუ შევხედავთ, 24 მილიარდი ლარიდან 11 მილიარდის კრედიტი ადამიანებმა უძრავი ქონების შესაძენად აიღეს და ამ ტიპის სესხი ასე თუ ისე გამართლებულია. თუმცა მეტად საყურადღებოა ის, რომ 11 მილიარდ ლარზე მეტი მოდის სამომხმარებლო სესხებზე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული სესხია. ბუნებრივია ზუსტი მიზეზის თქმა რთულია, რისთვის ან რამდენად მიზნობრივად იღებენ ასეთ სესხებს მომხმარებლები. თუმცა იმას, რომ მოქალაქეების დიდი ნაწილი სესხს გაჭირვების ნიადაგზე იღებს და შემდეგ ვალის დაბრუნება უჭირს მოწმობს, ისიც რომ სესხებლების თითქმის 10%, ანუ 185,000-ზე მეტი ადამიანი სესხს ვერ ფარავს 30 დღიდან სამწლამდე ვადაგადაცილება აქვს და ამის გამო შავ სიაში არიან შეყვანილი. სექტორების მიხედვით კი ყველაზე მაღალი ვადაგადაცილება ჯამში 80 მილიონი ლარი ოვერდრაფტების სესხებზე ფიქსირდება. ოვერდრაფტებიც ისევე როგორც მაგალითად საკრედიტო ბარათი ერთ-ერთი ყველაზე მაღალ პროცენტიანი პროდუქცია, რომელიც გაჭირვებულ ადამიანს საბოლოოდ ძალიან ძვირი უჯდება და მისგან თავის დაღწევაც სულ უფრო ურთულდება.
როდესაც დაკრედიტება იზრდება, ეს კარგია, იმიტომ რომ ადგილობრივი მოთხოვნა იზრდება, უბრალოდ დამოკიდებულია ეს ყველაფერი იმაზე, თუ რაში იყენებს ეს ხალხი ამ სესხს. Თუ მოსახლეობა ამას იყენებს ინვესტიციებისთვის, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია და ეს პოტენციური ეს საომალოდ ეკონომიკურ ზრდაში აისახება. Თუ ეს არის მხოლოდ მოხმარების ზრდაზე წასული, ეს არის მაშინ მოკლევადიანი დადებითი შეფერდეგი ეკონომიკისთვის და გრძელვადიან პერსპექტივაში ეს გაძლევს იმას, რომ მოსახლეობის რაღაც ნაწილი ვერ ახერხებს რომ თვის არც წინაშე არსებული ძირითადი მოთხოვნილებები თავიანთი შემოსავლით დაფაროს და უწევს სესხის აღება. Და შემდეგ უკვე ვეღარ ახერხებენ ამ სესხის გადახდას, რაც იწვევს მათ შავ სიაში გადასვლას. Წელს სექტემბერში კომერციულმა ბანკებმა 950 მილიონი ლარის სესხი ეროვნულ ვალუტაში გასცეს, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხის მოცულობა 752 მილიონი ლარი შეადგინა. ეკონომიკური აქტივობის ფონზე სესხების გაცემის დაჩქარება შესაძლოა არაბუნებრივად არ მოგვეჩვენოს, თუმცა ეკონომისტები აღნიშნავენ, რომ სესხის გაცემისას მნიშვნელოვანია, როგორი მოლოდინები იქნება ხვალინდელი დღესთან დაკავშირებით. თუ კი ის რისკები შენარჩუნდება, რაც პოლიტიკურმა არასტაბილურობამ შექმნა, არ გამორიცხავენ, რომ სულ უფრო მეტი ადამიანი ვერ გაართმევს თავს სესხის მომსახურებას. შესაბამისად გაიზრდება პრობლემური სესხების რაოდენობაც. აქვე აღსანიშნავია ისიც, რომ დაკრედიტების ტემპის ზრდის პარალელურად მზარდია საბანკო სექტორის მოგებაც. ცხრა თვეში ბანკებმა 2 მილიარდ 300 მილიონი ლარი მოიგეს, რაც 255 მილიონი ლარით გაზრდილი მაჩვენებელია, ანუ 12.5% მეტი გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ამ მოგების 48%-ზე მეტი საქართველოს ბანკზე მოდის 1 მილიარდ 120 მილიონი ლარი. Ას მოხობა TBC ბანკი 894 მილიონი ლარით, ხოლო მესამე ადგილზეა Liberty ბანკი 84 მილიონი ლარით. ეს მაჩვენებლები კი კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ საბანკო მაზარი ბაღალი კონცენტრაციით გამოირჩევა, რაც თავის მხრივ არაერთ რისკს შეიცავს, მათ შორის ფინანსურ სტაბილურობასთან მიმართებაში. თუმცა მაგალითად ბანკების ასოციაციაში გვითხრეს, რომ საბანკო ბაზარზე ოლიგოპოლიური მდგომარეობა არ არის, რადგან მათი აზრით ორი უმსხვილესი ბანკი ბაზრის სხვა მოთამაშეებს არ ავიწროებს და კონკურენცია მაღალია. თუმცა ისიც აღსანიშნავია, რომ ბაზრის მცირე მოთამაშეების საპირისპირო მოსაზრება აქვთ. Ორი დიდი ბანკი შეიძლება ლიდერობდეს იმის გამო, რომ უბრალოდ დიდები არიან და ბევრი მოგება აქვთ, თუმცა მომგებიანობა კაპიტალზე, return on equity შესაძლებელი ასევე იყოს გამპირებული მასშტაბის ეფექტით, როდესაც დიდია და უფრო ეფექტური ხარ, და ამავე დროს შესაძლებელია ოლიგოპოლიურ მდგომარეობასაც როლი ქონდეს ამაში, რადგან ამ ორ ბანკს უკვე თითქმის 80% აქვს საბანკო აქტივების და ძალიან დიდი წილია და შესაძლებელი ამასაც აქვს წილი ამაში, და რომელს რა წილი აქვს, ეს უფრო გამოკვლევის საგანი შეიძლება გახდეს. მნიშვნელოვანია, რომ დაკრედიტება იყოს სტაბილური და დაკრედიტება იყოს იქედან გამომდინარე, რომ შემოსავლებს ადასტურებდეს ყველა, ვინც ამ სესხს იღებს პირობითად, მაგრამ რა თქმა უნდა, მით უმეტეს ბიზნეს და სხვადასხვა ტიპის შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ იქნება ქვეყნის განვითარება, როგორი მოლოდინებია ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით, რამდენად ოპტიმისტურია. Თუ ეს გაურკვევლობა და ეს რისკები შენარჩუნდა, რაც დღეს აქვს ბიზნესს, ხო, რა თქმა უნდა, არ არის გამორიცხული, რომ სასესხო პორტფელის გაუარეს და შემდეგ და მათ შორის პრობლემური სესხების რაოდენობაც მოიმატო. Რომ შევაჯამოთ, ფაქტია, რომ ადამიანებს ხელფასიდან ხელფასამდე დამატებითი სახსრების მოძიების მთავარგზად საფინანსო სექტორი რჩებათ. აღებული სესხის დაფარვა კი მათ არც თუ მცირე ნაწილს უჭირს. ანალოგიური მდგომარეობა ბიზნესისთვისაც, რომელსაც საკუთარი საქმიანობის დაფინანსების ერთადერთ გზად საბანკო სესხი ესახება, რადგან ქვეყანაში კაპიტალის ბაზარი ფაქტობრივად არ არსებობს. საბანკო ბაზარი კი ორი ბანკის მიერ არის დომინირებული და ამ ფონზე შემდგომი განვითარების პერსპექტივაც ბუნდოვანია. მადლობა ანზორ ტუსაშვილმა, გაგვაცნო თუ როგორია საქართველოს მოქალაქეების დავალიანების ხარისხი ბიზნესი დღესამით დასრულებული. ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 16:00-სა და 15:00-სა, დაგველოდეთ კვლავ საინტერესო თემებით, დაგიბრუნდებით ნახვას.